პირველ რიგში მინდა ამ ბოლო ამბავთან დაკავშირებით გკითხოთ პროკურატურამ გასცა ნებართვა 4-დღიანი 5-დღიანი ლოდინის შემდეგ რომ დატო შეძლოს საზღურის დატოვება ავთანდელ წერეთელმა აი როგორ უყურებთ ამას აი რატომ მიიღო ეს გადაწყვეტა ეს უკან დახევათ აღიქვით პროკურატურის მხრიდან ეს არის ელემენტარული ჰუმანიზმი ელემენტარული ადამიანურობა და ძალიან სავალალოა რომ ამხელა ვნებათაღელვა ასეთი დაძაბულობა ჭირდება საზოგადოებას თავისუფალ პრესას სამოქალაქო საზოგადოებას საერთაშორისო საზოგადოებას რომ ელემენტარული ჯანდაცვის და სიცოცხლის უფლება ჰქონდეს უზრუნველყოფილი ჩვენს მოქალაქეს ულოცავ ბატონ წერეთელს ამ უფლებას ესე ვთქვათ თუმცა ეს არის თავისთავად ძალიან მძიმე ფაქტი როცა ამდენი ძალისხმევა ჭირდება ელემენტარული საკითხის გადაწყვეტას რომელსაც არანაირი კავშირი არც პოლიტიკასთან არც შიდა პარტიულ დაპირისპირებასთან არ აქვს ეს არის ელემენტარული უფლება ადამიანის რომ იყოს ჯანმრთელი და იყოს ცოცხალი კი ბატონო, გასაგებია, რაც შეეხება საკადრო სამთავრობო გადაწყვეტილებებს, რაც უკავშირდება ეკატერინე ტიკარაძის თანამდებობიდან გადადგომას, გითხარით თქვენი შეფასება, თქვენ როგორ უყურებთ ამ გადაწყვეტილებას? ეს მიიღო ეკატერინე ტიკარაძემ თავად, მიაღებინეს მოსთხოვა პრემიერმა გადადგომა, რას ხედავთ? რთული ამაზე მსჯელობა, ბევრი ინსინუაცია არის ამასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს შიდა პოლიტიკური თამაშებია, სავარაუდოდ მეფის კარზე, ასე ვთქვა, თუმცა აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმ სავალალო მდგომარეობაზე, რაც გვაქვს ჯანდაცვაში და ეს COVID პანდემიით არ დაწყებულა, უნდა გავაკეთოთ აქცენტი ხელისუფლების პოზიციაზე ჯანდაცვასთან დაკავშირებით, რაც რისი შედეგი ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი სიკვდილობა და არა მარტო COVID-ში ხას უსვავ, გვაქვს ძალიან გართულებული ფინანსური ხელმისაწვდომობა ჩვენი მოქალაქეების ჯანდაცვასთან, გვაქვს მუდმივი სისტემური კრიზისები ჯანდაცვის სექტორში, ეს არის შედეგი რეალურად ამ ხელისუფლების ჯანდაცვის პოლიტიკისა და სამწუხაროდ არც ეს სამთავრობო ცვლილება რომელიც ჯერ ბოლომდე არ მისულა არ გვაძლევს მოგალეობის შემსრულებლად რჩება წლის ბოლომდე ეკატერინე ტიკარაძე და ეს ტექნიკური დეტალია, თუმცა ეს არ გვაძლევს იმის რომ რაიმე შეიცვლება ჯანდაცვის პოლიტიკაში, რადგან ჩვენ გვაქვს უკვე დამტკიცებული ბიუჯეტი, სადაც ალსახათ არის ასახული პრიორიტეტები და ბიუჯეტის ეს წყობა ვერ მოაგვარებს ჯანდაცვაში არსებულ კრიზისებს, ვერც მედიკამენტებზე, ვერც ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომას ფინანსურს გაუზდის ჩვენ მოქალაქეებს, რომლებსაც ძალიან გაეზარდათ ეს ხარჯი. კი, აი ბატონ ეკატერინეს არ უხსენებია ჯანდაცვაში არსებული პრობლემები, არ უხსენებია პანდემიასთან დაკავშირებული პრობლემები, სამაგეროდ ახსენა რომ შეთანხმდა პრემიერთან და ქართული ოცნების თავმჯდომარესთან ერთად რომ ახლა ასე ჯობს და პოლიტსაბჭოში დარჩა ბაის ერთ-ერთ მიზეზად სახელდებოდა მედიაში ბატონ ვახტანგ მწვანე პასპორტების უვადო მწვანე პასპორტების გამოცემა. აი თქვენ ამაზე რას ფიქრობთ და ასევე მაყურებელს რომ ავუხსნათ რატომ არის პრობლემა უვადო მწვანე პასპორტების არსებობა? უვადო მწვანე პასპორტის პრობლემა მთავარი მდგომარეობს ერთ-ერთი მთავარი ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად მდგომარეობს ჩვენს COVID გადატანილ თანამოქალაქეებს ესე ვთქვათ უვადო მწვანე სტატუსის მინიჭებაში, რადგან ყველა კვლევა ადასტურებს რომ გადატანილ მოქალაქეებს COVID გადატანილ მოქალაქეებს არა აქვთ ისეთი მყარი იმუნიტეტი ხანგრძლივად როგორც აცრილებს. აქ არის ერთი ზოგადი მახასიათებელი პანდემიის მართვისა და ამაში მთლიანად მთავრობა არის პასუხისმგებელი საკოორდინაციო საბჭოს ჩათვლით და მთავრობის მეთაურის ჩათვლით. ეს არის გადაწყვეტილებები, რომელიც არ ეფუძნება მეცნიერებას, სამედიცინო ფაქტებს, კვლევის შედეგებს და ძირითადად არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კინკლაობის შედეგი, ვინ ვის გადაუწევს ხელს მაშინ, როცა თუკი რამე აქვს კარგი COVID-ს, აქ მისი პრედიქტულობა, პროგნოზირებადობა და ჩვენ შეგვიძლია კონკრეტული ინდიკატორებით მივიღოთ მაქსიმალურად ოპტიმალური გადაწყვეტილება და ჩვენ მთელი ამ ორი წლის განმავლობაში და ეს არ დაწყებულა ამ პრემიერის შემთხვევაში, დაიწყო წინა პრემიერის შემთხვევაში, თუმცა ქალბატონ დიკარაძე მაშინაც მინისტრი იყო, ჩვენ ვხედავთ პოლიტიკურად მოტივირებულ გადაწყვეტილებას, როგორც გახსნა ჩაკეთვასთან დაკავშირებით, ასევე სხვა რეგულაციების მოშვებასთან დაკავშირებით. რასაც წინააღმდეგობას ვერ უწევდა სამთავრობო ექიმთა ჯგუფი?
და არც დარწმუნებული ვარ, რომ დიდათ ინდომებდნენ წინააღმდეგობის გაწევას. ჩვენ თუ გავიხსენებთ, ქალბატონ მინისტრის რიტორიკა არაფრით განსხვავდებოდა ხოლმე თავრობის ზოგადი რიტორიკისგან. ნუ ეს გასაგებიც არის, ის მისი გუნდის წევრი იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში, როცა უკვე გაირკვა, რომ ის ტოვებს თანამდებობას, მან გააკეთა რამდენიმე ისეთი შედარებით რბილი, თუმცა არათარმიმდევრული განცხადება. ამიტომ მე ამას განვიხილავ ერთ კონტექსტში, როგორც თავრობის ზოგად პასუხისგებლობას ჯანდაცვის და სოციალური პოლიტიკის მიმართ. უზარმაზარი ხარჯი გვაქვს გაწეული, უზარმაზარი ხარჯი აქვს ბიუჯეტს გაწეული, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ხარჯია ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობისთვის, მაგრამ ეფექტურობა მისი არის ძალიან დაბალი და ამაზე პასუხისგებლობა მთლიანად გასაგებია მათ შორის ჯანდაცვის მინისტრს. კი ბატონო, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. კიდე ყველაზე აქტიურად განიხილება არჩილ თალაკვაძის კანდიდატურა ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე, ამას როგორ უყურებთ გვითხარით? არა, მგონია რომ პერსონალურმა გადაწყვეტილებამ რაიმე შეცვალოს, თუ კი არ შეიცვლება პოლიტიკა და კიდევ ხმაო ბიუჯეტი არ გვაძლევს იმის იმედს, რომ ჯანდაცვის პოლიტიკა შეიცვლება. მე არ შევალ არჩილის შეფასებებში, ის პიროვნულად მე მას ვიცნობ სტუდენტობის დროიდან, ის საკმაოდ კვალიფიციური ადამიანია, საკმაოდ კარგი ვთქვათ ორგანიზატორი იყო მათ შორის პოტენციალურ ჯანდაცვაში, თუმცა მე არ მგონია რომ საუკეთესო მინისტრმაც კი ვინც კი შეიძლება წარმოვიდგინოთ პროფესიონალიზმის, პრინციპულობის და პატიოსნების საუკეთესო ნაზამმაც კი არ მგონია რომ ამ თავრობის პირობებში რამე რადიკალური სასიკეთო ცვლილებები გამოიწვიოს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვახტანგ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ვახტანგ კალოიანი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.